მოკლედ რა მაგარი სიცხეებია რა. ო, მაგარი. მაგარი. არა სიცხის დედ დავუატირე. ო. რა დღეში ვარ? ოჯახში კონფლიქტი მაქვს. მანქანას ვერ ვაკეთებ. ორი თვეა ნაწილი ვერ ვიშოვე. სადღა არ ვიყავი. მერე ცენტრში მივედი. ესე მითხრეს უნდა ჩამოიტანო. მოკლედ ძალიან ცუდ დღეში ვარ რა. 45,000 მაქვს მიცემული და ეხლა რომ მინდოდეს 8-შიც ვერ გავყიდი. აი ესე ლენტაც მაწუხებს. ესე მითხრეს საოპერაციო ხარო. რა გჭირს? რა გაჭირა აღარ მოყვე რა გაჭირ ნუ მაცინებ. მე რა დღეში ვარ და შენ რა გაცინებს ბიჭო? გაჭირა გაჭი აღარ მოყვე გავიკუტე სიცილით. ეს ვინ ყოფილა?.